Maestros protest spot შეჩეუერთნენ ადგილობრივებმა დღეს ნიკონიკოლაძის ძეგლთან აქცია გამართეს და ტელევიზია სოლიდარობა გამოუცხადეს. ხელისუფლების ბრძოლის მეთოდები, რომელიც Global TV-ით დაიწყო და Maestros კუთვნილი სატელიტური თეფშების დაყადაღებით დასრულდა. ასეთი შეფასება მისცეს აქციის მონაწილეებმა თეფშების დაპატიმრებას. Protestების მთავარი არსი არის Maestros მიმართ დაწყებული კამპანია, რითაც მოხდა სატელიტური ანტენების დაყადება და ამ შესაბამისად ბუნებრივი არ მიეწოდება Maestros გადაცემებს და თავისუფალი მედიის გადაცემები ძირითადად რეგიონებს ბუნებრივია და ჩვენ თანადგომას უცხადებთ ჰოთელების სახელით. მოუწოდებთ სააკაშვილს შეწყვიტოს ეს ცენზურა, აი ეს გაუგონარი ზეწოლა თავისუფალი მედიის წინააღმდეგ და სოლიდარობას უცხადებთ ტელეკომპანია Maestros, Global TV-ს და მეცხრე არხს. და ვაფიქსირებთ, რომ ჩვენ მათ გვერდით ვართ. ჩვენ უბრალოდ გვაინტერესებს ალტერნატიული ინფორმაცია მივიღოთ.